Студияში შემოგვიერთდა თამაზ გაიაშვილი, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში სერიოზული თავდასხმის ობიექტი გახდა. Რეალურად რაში მდგომარეობდა საქმე, რა იყო ამ ბრალდებების საფუძველი, იყო თუ არა რაიმე მართლა სერიოზული არგუმენტი თქვენს წინააღმდეგ? აი ამის შესახებ ახლა ვკითხავთ მას. ბატონო თამაზ, საიდან დაიწყო ეს სკანდალი, რამ გამოიწვია ეს თავდასხმა? Чем გასაგვირად ვიყავი სოფელში, მირეკავს რადიო თავისუფლება და უცბად კითხვას მადლებს, ეგეც არც გამარჯობა, არც ნახვამდის, პირდაპირ მადლებს კითხვას. თქვენ ყიდით ბილეთებს თუ არა ბარათი მირით? Ва, გამიგვირდა. Მე არა დასა. Арц вицоди და арц გამიგია და გამიგვირდა. ვიფიქრე შესაძლებელია, შესაძლებელია არა. Да რო მე вас упасухе რომ არ ყიდით ჩვენ ბილეთებს. Да, თქვენო არაო, ეს თქვენ საიძეო ნახეთო ესო და თუმცა ჯორჯენე ამისი საიძე სკრინიც არსებობს ამის რადიო თავისუფლებამ გამოაქვეყნა რომ იყო Mastercard-ისა და Visa-ს გვერდით რუსული გადახდა სისტემა მირი. შესაბამისად რა მოხდა? Რა მოხდა? ესე იგი ჩვენ გვაქვს დადებული ხელშეკრულება ესეთი გაყიდვების კომპანია ევროპაში რეგისტრირებული უკრაინული კომპანია რომელიც ეწევა ბილეთების რეალიზაციას ონლაინის მეშვეობით. ეს საქმე მთლიანად ამ კომპანიას აქვს შეაფარებული. ამ კომპანიას აქვს და ძალიან ბევრი კომპანია ეს სისტემით მოხდება გადახდა, ვინ იყო? აბსოლუტურად არა, აბსოლუტურად არა. მაგრამ საერთოდ მე რო გავერკვიე, გამორიცხულია რომ ჩვენთან მოხდეს ამ ბარათით მირით გადახდა. იმიტომ რომ საქართველოს ბანკები ვერ არიღებენ ამ გადახდის სისტემას, ამ ბარათს. Да, გამორიცხულია საერთოდ მათი აფილირება. Ახალი სანქციების გამო, ხო, ეს არის საერთოდ რეგულაცია და არ ყოფილა არასდროს, რომ საერთოდ ამ ბარათის ყოფილიყო გადახდა. ჩვენ ვაწარმოებთ Mastercard-ით და Visa-ით გადახდა ხდება ონლაინში. Да, რომს ჩვენს არ ვიცი, მე არც ინფორმირებული არ ვიყავი და არც ვიცოდი რა ბარათები იყიდებოდა ჩვენი ბილეთები. მაგრამ ეს არ არის ჩემი საქმე. მაგრამ არ გაყიდულა ბილეთი, არ გაყიდულა არც ერთი ბილეთი, ვერც ერთ ადამიანს ისინი ვერ მაჩვენებენ, რომელმაც შეიძლება ესეთი ბილეთი ამ ბარათი მირით. ესეთი გზავრი არ არსებობს ჯორჯენ ერვეს. ა კომენტარის იმ ნაწილზე რა სიტყვით, მე სანქციებს არ ვერთები და არანაირ ვალდებულება არ მაქვსო. Расагуля, როგორც პიროვნება, მე კანონმორჩილი ადამიანი ვარ და ახედა გამომდინარე, რასაც სახელმწიფოს პოლიტიკა, მე იმას ვატარებ. Да, გამორიცხული არ ხარ, მე პირადად სანქციებში ვერთე, ჯერ ერთი მე არ ჩემი თავის ერთი დიდ კომპანიათან მიმაჩნია, რომ ვილაპარაკო რამე გავლენა მოახდინო რუსეთის ეკონომიკაზე. მეცინება ხანდახა, რომ ამას ვისმენ. Да, საერთოდ საქართველოსაც ნამდვილად ნაკლები შანსი აქვს გავლენის მოხდენის. Майнц интересуем тლიანობაში როგორ აფასებთ აიმ კამპანიას თუ სკანდალს, როგორ შეიფუთა მთელი ეს ამბავი? Потому რეალურად დასვეს კითხვა, რომელზეც მიიღეს პასუხი, მაგრამ გასარკვევი იყო რაღაც დეტალები, რაც საბოლოო ჯამში გაირკვა კიდეც, მაგრამ ამით არ ამოწურულა ეს ამბავი, ხო? ეს შეიფუთა პოლიტიკურად, ამაზე ითქვა, რომ თქვენ თავრობის დავალებით მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და აი მთელი ისრები წავიდა ისო თავრობის. სიმართლე გითხრათ, ძალიან გაკვირვებული ვარ. Да გაგვირებულია იმ ზეწოლით, რომელიც განხორციელდა კეზოს კომპანიაზე, ჩემზე მთელი სისტემა ამუშავდა. Მე ეს ვნახე გუშინ პრაქტიკულად ტერორში ვიყავით, ობსტრუქცია მოგვიწეს. რატომ, რისთვის, არც თვითონ გარკვეულან, არც ხალხი გაარკვიეს და არაფერი, უბრალოდ დღესაც ამ თემაზე ლაპარაკობენ გაუთავებლად. Მე მგონი თემებით შემოაგდათ. Сачку. Ну, ещё асет განსხვავებულს ნახეთ ინტერნეტში, რომ სანქციები დაუწესდეთ სამას გაიაშულსო. ო, ну, ეხა კიდე кай, რომ არ არის დამოკიდებული არაფერი, ვინც ეს განაცხადი გააკეთა მასზე. თორე ის დიდი ხანია სანქციებსაც დაგვიწესებდა და საერთოდ ალბათ აკრძალავდა ყოველგვარ ურთიერთობას რუსეთთან. ეს აბსურდია. Я же пикро. Раз пикро тасет мидгомазе зогадат бизнесис мимарт, потому что это зецола, арнахули зецола эс бизнесзе. Мне се пикро, эсети ту магалитат демократия да демократиязе лапараковен гаутавеблат. Ситквис таусуфлеба садари, ту ме ху шемедзло, როგორც
этот мухалакес, мед коровицира, мы аршевот тебе санкции. Мы рамис гулицуна, да махчо, чамовки до мацамода, ра, рауна гарарду, им дару, мы чем я зригаму, тхуи, тхуи, чуй, тхуи, сполко, когда наши цхоро, ситку, гамот, кхуи, суплево, да, асишем, да, гратуна, и кос, демократи, улко, когда наши, если ты арнахули зецола. Политикосы бесхридан. Да, а Сирии сом из дрос, гачуме булико, Ливии сом из дрос, да чума тавиан сакме сакетеб да эскалхи, да бизнес ан витареда. Трес туркетеру айам михцевебиак, рац михцевебиак туркетс, айам тависи брдзнули политикит гана мияхцес вела персамас. Да игивет хват Украина, трес сом сатарумес русетта. Рато гади си с гази смели. Рато ето веба Европас, мати ме шо бит гази. Рато варга да гетави, намаши саргевел сихев, с украинец да русетец. Рах теба, маши. Хо е с парадоксия. Ме су исит ми кордаро, че е дипломати улит фетова русетан гацкотили вак. Рва целия, ом са зарумев с Украина, русетан, практикулат. Да, аравитари дипломати улит фетова мат харконзат гацкотили. Чем все с Гасагурико? Мы рачехе вам сахаром не услозей, когда они обеврики для лабораги. Русечи арда верда упрено, да арда упрено. Ты видишь, орет с храмец, с гаврилов, с молине. Чем дек, рогорц, гахсот квелас, а игр залас. А этот русец сипц прена. Беорисканд, Гансхойбит, мы принавивар, специалист, много кто не был, зарям Беорджиремак, стиктули си цвалеп шахедили. Ма, тетрово ес. Да, хмертма ашорот. Ткоен най арапатриот упозиција за лапаракобен, мати азрит, хо, албат ауцилегот уна гавих сенат, оријата срвацели, машин рогор, иксел, оријата срвацели, си чвени компани, оријата срвацели, си сајтот. Ченма, ты знаешь, лизинга, лизинги с мотоциклами, агуирдзале, страху кома агуирдзала, прена. Ми ухода, там и са, чен, арцетирес царда гуенеме, ойла, шева срулет, ганригис михедвит. Чуэро мара, сакатуло, мухдебуда изолацияш. Радски журналисты, маши чамовидан, уцхойтан журналисты, ойла, чуэн чамовидан. Им дурачатвис, гахта залием зимет говореба нагди полис, чуен чамо витанет машин. Проблеми залием беори, оромец игиве гадаи кетак за батумида кутаискен, чуеру марго прина, на чуен ар облигави, чуен симаглезе, мегони упро за зиме их не бодо чуен им говореба. Вела компания машет, които с пирвел дридан са картолоши прена. Рогорцки саптхе дадга, им дридан арцет компания са гаруплене са картолоши. Да, арвициха, чуен компания с беори карцец хлия, гаулили. Беори сасикето сахме гукетебия. Да, ама ведро, чуенеха, игиве, русечи преназе, срамете дгемде, омутро агдгес пренеби. Есени тели залит, гаки веро, русети си пренеби арунда игос. Ме веки тхеби, ама да менес. Милион нам де картвели рот схоробс, русечи. Амат раз ве унебит. Чуен есени мовку етет, са ето, агар винда, ес арари диди нишне лобарак, чуен диаспорис, холас, русечи. Ер тадет кое гана са диаспорогот, сода сериозули.
სომხებით, არც ამერიკაში ყავ და არც საფრანგეთში. Ну, მე ძალიან მიყვრის რეგიონშიც ახლა რომ შევხედოთ რა, ჩვენ ვართ ამ მდგომარეობაში და თავს ვიგიჟებთ. Торе, арт сасомхед да, арт азербайджан да, арт схვები არიან წნარად თავისაგებს აკეთებენ. Კი, ომი ყველა ადამიანისთვის, ჭკვათამყოფელი ადამიანისთვის, ყველასთვის არის ძალიან დიდი ტრაგედია. Ჩვენ ძალიან ყველა ჩემი თანამშრომლებიც და მეც ძალიან ყოველდღურად ამაზე გვაქვს საუბარი, ძალიან ძიმე მდგომარეობა უკრაინაში და იღუპება ბავშვები, ახალგაზრდები და ჩვენთვის ძალიან ძიმეა ეს. Расагурველია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ქვეყანას არ მივხედოთ. Მე ძალიან კარგად მახსოვს, იცი რა, ბევრი არ შეიძლება არის გაცვლილებული და არ ახსოვს, ბევრს დაავიწყდა 2008 წელში. არ უგლოვია უკრაინას ასე როგორც ჩვენ გლოობთ. Რა ხდება? არ ნუ თუ უნდა გადავხედოთ იგივე სატელევიზიო გადაცემებს, რასაც გინდა გადავხედოთ. დახმარებას გადავხედოთ, რა დახმარება გადაგვიწია. ყველაფერს გადავხედოთ. შევაფასოთ. Მე იმას კი არ ვლაპარაკობ, რომ ჩვენ ახლა ვიზმეს სამაგერო რომ გადავხადოთ. ჩვენ ქართველები ყოველთვის ვიყავით დიდი გულის ადამიანები და ვაკეთებთ ყველა იმ საქმეს, რომელიც გვევალებოდა. ჩვენ დახმარება რაც კი შეგვიძლია ამ პატარეს, ყველას გავუწევთ და ყველას გვერდში დავდგებით. მაგრამ რატომ უნდა იმნაირად მოიქცეთ, რომ საკუთარი ხალხი დავაზიანოთ, საკუთარის დავაზიანოთ. ეგრე 95% ნახე ფქვილი, ხორბალი, ზეთი, ყველაფერი შემოდის რუსეთიდან. Რა გვინდა გადავკეთოთ, აღარ ჭირდება ესა. თუმცა ბაზრების დივერსიფიცირება ძალიან მნიშვნელოვანია, ფასები აიწია ხორბალმაც, ყველაფერმა აიწია, ძალიან გაიზარდა. რამის $500 მიაღწიოს ხორბლის ფასმა. Мне რა მოხდება? Ჩვენ ერთშენიერ დღეს შეიძლება დავჭეთ უპოროდ, ან გაიზარდოს პურზე ფასები ყველაზე კარგ შემთხვევაში და ამ ესეც დაუბრალოთ, რომ იცი რა, ეს დღევანდელი მთავრობა დამნაშავე. რაღაცა ჩვენც უნდა გავაკეთოთ იმის გამო, რომ რაღაცა უკეთესი მდგომარეობა იყოს. ეხა იცი რა, რუსოფობიას აწერენ ყველაფერს. Არ არის ეს რუსოფობია. Იგივე დღეს ჩამოსვლელ ხალხზეა, რუსეთიდან ჩამოსვლელ ხალხზეა ლაპარაკი. რუსეთის მოქალაქეები თუ ვინმე ჩამოდის, ეს შამოდის ყველა იგივე პუტინს რო გაემიჯნა ის ხალხი. დიახ. 80% და მე მგონი ჩამოდის ის ხალხი, ინტელიგენცია, რომელთან უფრო სიკეთე უფრო მოიტანენ ვიდრე რამე ცუდს ქართველი ხალხისთვის. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგად უნდა დაუკვირდეთ, რას რა ნაბიჯებს გვაქვს. მადლობა, ეს თამაზ გაიაშვილი იყო.